ერმალო მაღრაძის მიერ გიორგი შენგელაიასადმი მიძღვნილი საჩუქარი შეჭამეთ? ეს პასუხი არის საჩუქრის ჭამა არ გამი. შეჭამა მარტო შეჭამა. პირდაპირ მიშველობით შეჭამა. პირდაპირ მიშველობით. წაიყო ამისთანა რაც. ერმალო მაღრაძე რამე საინტერესოს მოიპირდა. სიმართლე. სიმართლე. დიახ, ღიჩი წაში იყო საქმე. მე და ბატონი ერმალო აც განსვენებული ჩემი უახლოესი მეგობარი, უსაყვარლესი, უნიჭიერესი პიროვნება. ერთ ნომერში ცხოვრობდი და ერთ ოთახში ცხოვრობდი და ერმალო მაშინ იყო მშობლთა რეჟისორის ასისტენტი, ბატონ გიორგის ასისტენტი იყო. აჰა, კი ბატონო. ხო და ერთხელ მიცხარ რომ მე ვარ სტაფონში უნდა წავიდეო, გიორგის შეპირდიო, გოჭიო. ხო და უნდა ჩამოუტანო რა შეწარი გოჭირ და ერთ ორ დღეს ჩამოვალო. წასვლიდან ერთი სამი დღის მერე თუ ორი დღის მერე ხო ერთად ცხოვრობდით და შევედი ოთახში ცოტა შეზარხოშებული ვარ რესტორანში ვიყავი ცოტა დავლია ტრაფული აღარ გვეყოდა და წამოვედი და ყველა ისე ვარ რომ აი რო არ ყოფნის რა კიდე რო გინდა დამატება რომ სულ და კიდე გინდა დამატება და არ იცი რა ქნა და არ იცი შევედი ოთახში და ბიჭო ხედავ მაგიდაზე დე შემწვარი გოჭი ვა როგორი მოსათმენია ეს არ მახსოვს თან დალეული მაგ და ის აღარ მახსოვს რომ ერთმანო მითხრა რომ უნდა წავიდე გოჭი ჩამოვიტანო აღარ მახსოვს ბიჭო მე შევწარე გოჭი და დაურეკე ბიჭებს ოპერატორებს კიდე ვინ იყო ხო ოპერატორ ხო დაურეკე ბიჭო შემოვედი ახლა მოდი ესე მოვილაპარაკოთ მე კაი ზაკუშკა ჩემ ზეცმაო და დასალევი თქვენზე რა რა ზაკუშკაო რა ყველდაპური ნომერი რა ყველდაპური ბიჭო კაი შემწარ გოჭკის როლობ მეთქი რა ის აიდანო შერაგინ შევწარ გოჭკის როლობ კაიო და ამათ სადღაც ის ესხეს მოვიდა მოიტანეს ბოთტრი რაღაც აქვს დავჯექი დავიწყეთ სმა აჭაბა გავაგრძელეთ გემრიელა დიქე კარგად გემრიელა დიქე და ამ დროს შემოვიდის ერმალო კაცო ერმალო მოსულა ჩამოსულა ზესტაპოინტა ეს დადო ეხლა აკა ოთახში დადო რომ აუტანოს გიორგი არ ყოფილა ოთახში ვაიმე რა შვები დამღუბეთო და თავ გამახსენ და ეს რო ერმალოს გოჭია მანამდე არ გიფიქრია თუ ისი გოჭი იყო რა იყო არა იცი და არა მგონი კაი ის გენერალი კითხვა მაგრამ რატო იყო ეს შემწარი გოჭი რატო იდო ამათა არ ვიფიქრია იმას სურეალიზმი შემოთახი შემწარი გოჭი დევს რატო დევს იქნება კინო გადაღებაზე ჭირდება შემოიუტანა ხო კარგია მაგრამ იყო და ბუტაფორია არ გიფიქრიათ არაფერს არაფერია შემოთახში დევს გოჭი ესე მე მაგ შეჭმის ვიღაც ახრობელი არის და როგორ დამთავრდა ეს ამბავი გაიგო შენგელაია დაღუპეო და ერმალო შენ ახლა გამახსენ და მე ვთქარი შენი გოჭი რო ეს რამიქერი ბიჭო ან შეგენდა ხარ რესტორანში ან მაცივარში ვაიმე ვახო ეს რამიქერიო ერმალო მე ძალიან გთხოვ მე ვთხოვ მეთქი რა ბატონო მე შემოვიყვანე დავსი და ავედი ბატონო გიორგისას უკვე ღამია საღამო 12 საათია ხო და დავ ჩემზევით ნომერში ცხოვრობდა გიორგი და ბატონი მიხეჭიალი მიშა და გიორგი დაციხებდნენ მაგ და აბი უკაკო რა იყო ხო რა არისო ეძინა და გამოვიდა და რა ხდებოდა და მოთქვა აი ბატონო გიორგი ესეთი რამე დამიმართა თურმე ერმალო ჩერთან მოკონდა გოჭი და ხო რა არის ვერ აი მე რო შევედი ოთახში დავთა მეთქი რა ბატონო გიორგი და შემეჭამეთ შემომეჭამა და მოცა სუ შეჭამეთო ცოტა არის არა ნახევარი ხო და კი ნახევარი არის მე ხო და მოვიდა ანუ მაინც გამოვიდა ბოლოს საჩუქრის გამოვიდა ბატონო გიორგი შემოვიდა შემომეჭამა კუდი იყო დარჩენილი კუდი ნახევარი არა იყო კუდი იყო და ცოტა წინა კუდი წინა რაც